შეხვედრა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან, საპარტნიორო ფონდისა და მისი შვილობილი კომპანიების წარმომადგენლებმა ახალგაზრდებს გააცნეს ბიზნესის განვითარების შესახებ პრეზენტაცია. ისაუბრეს განათლების მნიშვნელობაზე, რეგიონში დაწყებულ პროექტებზე და ახალგაზრდების ჩართულობის მნიშვნელობაზე. ინტერესი დიდია სტუდენტებისგან, განსაკუთრებით სტარტაპის საქართველოს პროექტზე. Ბევრი აპლიკაცია, ბევრი კითხვა შემოდის ამ პროექტში აჭარიდან და იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო გაღრმავდება და ის მართლაც ძალიან დიდი მშენებლობა, ძალიან დიდი ტემპი განვითარებისაც აჭარაში კიდევ უფრო დაჩქარდება და ამას ხელ შეუწყობს იმედი მაქვს საპარტნიორო ფონდი.